Tika, მოდი დღეს უნდა ვისაუბროთ ვირუსზე, რომლის სახელი თითქმის მოსახლეობის უმეტესობა მიცის. აჰა. ესა კალმაციცის კაცმაციცის როგორც ხედავთ, ვირუსი, რომელიც 30 წლის ასაკამდე ადამიანის 80% უკვე აქვს. ანუ 10 ადამიანიდან 9 ადამიანს 1 2 3 4 5 ეს ვირუსი 9 აღენიშნება და მეათე არის გამწვანებული. ესა გამწვანებული, ანუ არა. ოღონდ ამას რატო არა? არავინ არ იცის. აა მართლა? მაგარი იმუნიტეტი აქვს. ამიტომ ალბათ. ნამდვილად ასეა, ლევან, ზრდასრული ადამიანების უმრავლესობა ამ ვირუსის მატარებელი გახლავთ. ამ ვირუსის ინფიცირება ხდება უმეტესად თინეიჯერულ ასაკში. თინეიჯერების ვირუსია? Kissing disease, ანუ კოცნის დაავადება ქვია, ამ დაავადებას ამ სახლებს. და თინეიჯერები ხშირად კოცნაობენ? დაავადება მართალი ხარ, თიკა, კოცნით გადადის, ანუ ნერწყვეთ, ჰაერწყვეთოვანი გზით, თუმცა რა თქმა უნდა, ხარ არის აუცილებელი. რომანტიკული დაავადება. რომანტიკული დაავადებათ არის ცნობილი, მაგრამ არ არის აუცილებელი მანდამაინც კოცნა საყოველდღიო ნივთებით. და საყოფა ცხოვრებო ნივთებით გადადის, მაგალითად ჭიქით, ყოვზით და ასე და ასე შემდეგ. ან სხვა სინაპირალით, მაინც ვერ გავიგე ვერაფერი. კოცნით გადადებული დაავადება 30 წლამდე ყველასა აქვს თითქმის. ამ ვირუს ეპშტეინ-ბარის ვირუსი ქვია და დაავადებას მონოკლეოზი. ძალიან რომანტიულად დახატეთ. არა და ესეთია რაღაცნაირი. რომანტიული. ცოტა საყურადღებო. საყურადღებო. საყურადღებო როარი ეგ ვიცი და თქვენ ისე კარგად აღწერთ. ეს იგი, მაინც რადგან გამოდის, რომ 80% მოსახლეობისა მოხდილია, გამოიზო ძალიან შეხმატგვილებული ვართ ამ ვირუსთან თურმე, ამ ინფექციასთან. ინფექციაა, ხო? ვირუსული ინფექცია. ვირუსული ინფექცია. მოკეთ, ეპშტეინ-ბარის ვირუსი, ეს ეკუთვნის ადამიანის ჰერპეს ვირუსების ოჯახს და კონკრეტულად თუ გაინტერესებს, მეოთხე ტიპის ჰერპეს ვირუსი არის. შეგონია? ყველას აქვს, შენს გაქვს ეპშტეინ-ბარი ვირუსი. და იქნება, მაგას არ ყვევენ. გამორიცხულია რომ არ ხარ. თუ თანამედროვეობის. და შენ რა გინდა, რომ ეს გამონაკლისი ერთი. რა თქმა უნდა, რესო. კი ბატონო, მოკეთ ეპშტეინ-ბარის ვირუსი აინფიცირებს სისხლის თეთრ უჯრედებს, B ლიმფოციტებს, მრავლდება და ანადგურებს მათ. ხო, და აი ამიტომ ხდება მათ ინფიცირებით შენ როგორც წეღან აღნიშნე ინფექციური მონონუკლეოზი. ანუ ეს ყველაფერი სისხლის მეშვეობით ვრცელდება ჩვენს ლიმფურ ჯირკვლებზე. მონონუკლეოზის გამომწვევი, ანუ ვირუსებიდან მარტო ეპშტეინ-ბარი არ იწვევს მონონუკლეოზს, ანუ 90% იწვევს ეპშტეინ-ბარი, ხოლო დანარჩენი 10% სხვა ვირუსები, ადენოვირუსი და ასე და ასე შემდეგ. ეს ისე ცნობისთვის, მაგრამ აი ეს მწვანე კაცუნა თუ გოგონა რო ხატია, ეს გოგონა არის ისეთი გოგო, რომელსაც გარემო სამყაროსთან საერთოდ არანაირი კონტაქტი არ ქონია. ხოლო აი ამ ბავშვებს მე მოზრდილ, ანუ შემდეგ უფრო ბავშვობაში კი არა, მე რო ემართებათ ეს დაავადება, უკვე სხვადასხვა სერიოზული სიმპტომები და უფრო რთულად მიმდინარეობა გააჩნია. ანუ ჯობია გახვიდეთ საზოგადოებაში და მიიღოთ როულად ეს ვიტამინი, ვიტამინი. კი ბატონო. რას ამბობ, არ ვიცი. ძალიან რაღაც ძალიან ლამაზად ხატავთ მონონუკლეოსს. ნამდვილად არ არის, თიკა, მარტივი ვირუსი გააჩნია ადამიანის ორგანიზმში, შეიძლება გართულდეს და სხვადასხვა უამრავი სიმპტომები განავითაროს და ასე შემდეგ. რა, საინკუბაციო პერიოდი თიკა ამ დაავადების 4-6 კვირა. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ეტაპზე შესაძლებელია ან გამოვლინდეს, ან არ გამოვლინდეს ის სიმპტომები, რაც ეპშტეინ-ბარის ვირუსისათვის არის დამახასიათებელი. ორ კვირაში შეიძლება ისე მოხდეს, რომ საერთოდ დაავადება გაქრეს თავისით. უსიმპტომო. და აი გამოჯამრთელების შემდეგ ყოველი მილიონი B ლიმფოციტიდან ერთი არის აი ამ ინფიცირებული და ამ ვირუსის მატარებელი. ანუ მუდმივად რჩება ეგრე. კი ბატონო, კი ბატონო, ეს სამწუხაროდ ეს ესე არის. ამიტომ ეს აფუჭებს ეგ? ეს ერთი დაინფიცირებული მუდმივად რჩება ჩვენს ორგანიზმში და არაფერს არ აფუჭებს, უბრალოდ ჩვენ გარკვეული ანტისხეულები გვიყალიბდება და იმუნიტეტი. და მეორეჯერ ვერ დაგემართება ამის გამო? მეორეჯერ ვერ დაგემართება, მანამ სანამ ძლიერია შენი იმუნი
იმუნური სისტემა, სანამ ძლიერია იმუნური სტატუსი, ამიტომაც არის რომ კლინიკური მიმდინარეობა Epstein-Barr ვირუსის იმუნოკომპრომისირებულ პაციენტებთან, მაგალითად, ვისაც აქვს შაქრიანი დიაბეტი, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანია შიცით დაავადებით მქონე პაციენტები. ძალიან წვავეთ მიმდინარეობს Epstein-Barr, ანუ როდესაც გვისუსტება იმუნური სისტემა, უკვე ჩვენი იმუნური უჯრედები აღარ ამარცხებენ ამ ვირუსს და იწვევენ სერიოზულ ჯანმრთელობის პრობლემებს. საბედნიეროდ ამ ვირუსის ინფიცირების შემთხვევაში ადამიანებში გამომუშავდება ეგრეთ წოდებული ანტისხეულები, რომლებიც იწვევენ ადამიანის ორგანიზმში გარკვეულ პროცენტში დაავადების манифестаციის, ანუ კლინიკური გამოვლინებების შეზღუდვას. ანუ მარტივად რო ვთქვათ, არაძლევენ ვირუსს ჩვენი ორგანიზმი მარტივად დაავადოს. და ბავშვებში ეს დაავადება ძალიან მსუბუქად მიმდინარეობს, პრაქტიკულად უსიმპტომოდ, ამიტომ ხშირად ჭირს ბავშვებში ინფექციური მონონუკლეოზის დიაგნოზის დასმა და ამ დიაგნოზის დასმა ვერ ხერხდება, მაგრამ ზრდასრულობაში ეს დაავადებას, ნუ გარკვეული თუმწავე ფაზაშია, გარკვეული კლინიკური სიმპტომები გააჩნია და ეს სიმპტომები არის შემდეგი. პირველი ეს გახლავთ მზარდი ტემპერატურა. ტემპერატურა იწყება დაბალი სიცხიდან, მაგალითად 37.3 და ადის 39-მდე. მას ახასიათებს ასევე, ნუ ზოგადად თავის ტკივილი, ყელის ტკივილი. შემდეგი სიმპტომი ეს გახლავთ და როგორც მე თავიდანვე აღვნიშნე, ეს ლიმფურ სისტემაში ხდება ეს ვირუსი და ამიტომ ჯირკვლები არის შეშურპებული განსაკუთრებით, აი იღლის ქვეშ მდებარე ჯირკვლები და კისრის ჯირკვლების შეშუპება ხდება ამ დროს. იშვიათად ხდება ჰეპატოსპლენომეგალია, ანუ ღვიძლის ან ელენთის გადიდება. ამიტომ ბავშვებს აუცილებლად უნდა აუგრძალოთ სპორტი, იმიტომ იშვიათ შემთხვევაში შესაძლოა ეს ელენთა ძალიან გაიზარდოს და გასკდეს კიდევაც. ამ დროს ხდება მონონუკლეოზური ჰეპატიტი, ამიტომ კვებასაც მნიშვნელობა აქვს აი ამ პერიოდში, რომ არ მოხდეს ზედმეტად გაღიზიანება ღვიძლის და ნაღვლის ბუშტის და ასევე იშვიათ შემთხვევაში ახასიათებს გამონაყარი. მონონუკლეოზი შეიძლება იყოს სამი მიმდინარეობით, შეიძლება იყოს მსუბუქი, საშუალო და მძიმე კლინიკური манифестаციით. რაც შეეხება თქვა მსუბუქი სიმპტომატიკით მიმდინარე მონონუკლეოზს, შეიძლება ახლეს თავის ტკივილი და ტემპერატურის მატება და აღნიშნულს ამ შემთხვევაში არ ჭირდება მიზანმიმართული ან სიმპტომურ თერაპია, ის თავისთავად გაივლის. რაც შეეხება, როდესაც დადასტურდება ეს დიაგნოზი, აუცილებლად ასეთ შემთხვევაში უნდა მიიღოს ინფიცირებულმა ადამიანმა ტემპერატურის მატების შემთხვევაში ციცხის დამწების საშუალება, ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა კვებას, ვინაიდან აუცილებლად უნდა ამოიღოს კვების რაციონიდან ცხიმოვანი საკვები ნივთიერებები. რაც შეეხება მძიმე ფორმაში, შესაძლებელია Epstein-Barr ვირუსმა გამოიწვიოს უამრავი გართულება, როგორიც არის ასოთკი სისტემა, გულწრფელთა სისტემა და ასე შემდეგ. პირველ რიგში განსაკუთრებით Epstein-Barr ვირუსი წარმოადგენს სამიზნეს ასოთკი სისტემის. განსაკუთრებით ეს არის ფილტვები, როდესაც ლაპარაკია საშუალო და მძიმე მიმდინარეობის დაავადებაზე. ამ შემთხვევაში შეიძლება განვითარდეს წავე პნევმონია, სუნთქვის წამოუკმარისობა და ასე შემდეგ. ამიტომ, როდესაც დადასტურდება დიაგნოზი Epstein-Barr და გახანგრძლივდება და სიმპტომატიკა ეს არის გაძლიერებული სუნთქვის წარმოშობა, ასე შემთხვევაში პაციენტმა აუცილებლად გადაუდებლად უნდა მიმართოს ექიმს. და რა მკურნალობა აქვს ზოგადად ამ ვირუს? არაფერი ისეთი? და მიუმართოთ ექიმს. კი ბატონო, მიუმართოთ პირდაპირ სპეციალისტს, რომელიც მონონუკლეოზის შემთხვევას მართავს და ეს გახლავთ ინფექციონისტი და კონკრეტულად კი თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ინფექციურ სნეულებათა განყოფილების პროფესორი თამარ მეგრელიშვილი. გამარჯობა. გამარჯობა. მიგესალმებით. ასევე მოგესალმებით და საუბრობთ მონონუკლეოზზე, მის გაჩენის შემთხვევებზე, მიზეზებზე და ახლა გადავიდეთ უკვე გართულებაზე, იმიტომ რომ როგორც მსუბუქ ფორმებში როგორც აღმოაჩინეთ, მხოლოდ სიმპტომური მკურნალობა. რას ნიშნავს გართულება და რა ხდება ასეთ დროს? გართულებები ძალიან ცუდია. თავიდანვე შეიძლება ვთქვათ, ბატონმა ლევანმა ბძანა პნევმონია, სასუნთქი გზების ობსტრუქცია ხდება და შეიძლება განვითარდეს სუნთქვის გაძნელების სინდრომი, კროპის სინდრომი. მოზრდილებშიც, ხო? მოზრდილებში ამბობ თუ უფრო მოზარდებში? არა, ეს გართულებები ვითარდება იმუნო
კომპრომენტირებულ პირებში. ანუ ესეთი პირები, რომელთაც ახლავს თანხლები მძიმე დაავადებები, პონური დაავადებები ქვია და ისინი ქმნიან იმუნოდეფიციტს. სწორედ მაგ დროს ვირუსი იხელთებს 100,000 უჯრედიდან ბ-ლიმფოციტიდან ერთში შეიძლება დარჩეს და წარმოიდგინეთ როგორ შეუძლია მას აქტივაცია, როდესაც არის იმუნოკომპრომენტირებული, ანუ იმუნური სისტემა ვერ პასუხობს. აქ ძალიან საინტერესო ფენომენია და ორი სისტემა ერთმანეთთან კონფლიქტში მოდის. ანუ ჰუმორალურ პასუხს ვერ ხემძღვანელობს უჯრედული პასუხი და სწორედ ამიტომ შეიძლება განვითარდეს ის. ერთ-ერთი ყველაზე საშიში 1%-ში გართულება, კლასიკური გართულება, რომელიც შეიძლება მწვავე ფაზაშიც მოხდეს, ეს არის ელენთის გასკდომა. ელენთა ისე დიდდება ამ დროს, იმიტომ რომ სავსეა ფორმიანი ელემენტებით, მათ შორის ამ დროს საკმარისი აქტიური სპორტი, კონტაქტური სპორტი, ანუ შეიძლება სხვა სიმპტომები არ იყოს, ფიზიკურად ყოჩაღად იყოს, არ ზამილობა ქონდეს, საშიში, არც ფარინგიტი და წავიდეს ივარჯიშოს და ამ დროს ელენთა ქონდეს გადიდებული მხოლოდ გაიპაროს ის სიმპტომები სუბუქად გამოხატულები, რომლებიც არ ჩანს. ან არ მიაქციეს ყურადღება, ან უბრალოდ გაციებად აღიქვეს. ელენთას კდება ძალიან ელენთას კდება, ვითარდება ჰემორაგიული შოკი და პაციენტი ქირურგის გადასარჩენია ამ დროს. აჰა, ნუ უკვე ეგ ძალიან საშიში 1%-ია წარმოიდგინეთ მწვავე ინფექტ ფაზის გართულება. რა შეეხება ქრონიკულს? ქრონიკული ეს სისტემური დაავადებაა, ვირუსი ვრცელდება მთელ ორგანიზმში და აზიანებს ისეთ ორგანოებს, დავიწყოთ იქიდან, რომ თირკმლებს აზიანებს, ცენტრალურ ნერვულ სისტემას აზიანებს. ქრონიკული მონონუკლეოზიც არსებობს? ეს არის მონონუკლეოზის ის ფორმა, როდესაც ვირუსი პერსისტირებს ორგანიზმში და მას ეძლევა საშუალება, რომ განვითარდეს ეს გართულებები. მწვავე ფაზის გამოცნობა, აი ამ ვირუსებთან ერთად, გრიპის ვირუსი, პარაგრიპის ვირუსი, ჩვეულებრივი რესპირატორული ვირუსებთან ერთად ცოტა რთულია, იმიტომ რომ ეს ეპარებათ ხოლმე. ყველა ნიშანი კლინიკურად, კლასიკურად არ ჩანს. ფარინგიტი შეიძლება ადენოვირუსულმა ინფექციამ გამოიწვიოს, გრიპის ვირუსმა გამოიწვიოს. და ეს ადენოვირუსზე ტესტირება არ არის გადამწყვეტი ხელსაწყო? აი, საინტერესო ზუსტად ეგ არის, რომ პირველ კვირას შეიძლება ანტისხეულები არ იყოს გამომუშავებული. ყველაზე ცუდი აქ არის ის, რომ იწყება ზოგ შემთხვევაში ანტიბიოტიკო თერაპია, რაც დაუშვებელია. ანტიბიოტიკო თერაპია იწყება, იმიტომ რომ ფარინგიტის კლინიკაა და ტონზილიტია და გონიათ, რომ არის ბაქტერიული ინფექცია. სტრეპტოკოკული ინფექცია. სტრეპტოკოკული, კი ბატონო, აა სტრეპტოკოკის ქრონიკული ინფექცია ამ დროს ბავშვებში მით უმეტეს, მაგრამ ანტიბიოტიკო თერაპიის დროს ამ დროს ჩართული ანტიბიოტიკი განვითარებული გამონაყარი, რატომღაც მე ითვლება ალერგიად. არ არის ეს ალერგიული გამონაყარი, ეს არის იმუნური სისტემის პასუხი არასწორ ბჭყალებში, მკურნალობაზე. აბა თქვენ რა გაგრჩებათ გამოსაცნობ მექანიზმად დამხმარე? ერთი კვირის დროს, ერთი კვირის ბოლოს უკვე ჩდება ჰეტეროფილური ეგრეთ წოდებული ანტისხეულები, რომლებიც ბ-ლიმფოციტებისგან წარმოიშვა და ამაზე პასუხი დადებითია უკვე. გარდა ამისა, არსებობს კლასიკური იმუნოგლობულინებზე გამოკვლევა M-ი და მერე G ფორმა. და ეს ერთი კვირა გადამწყვეტად მნიშვნელოვანია. ეს ერთი კვირა გააჩნია დაავადების ფორმას. თუ დაავადება მსუბუქია, თავისით მორჩება. ეს თვითგანკურნებადია ჩვეულებრივი მიმდინარეობის დროს. მას არ ჭირდება არაფერი, გარდა როგორც ბატონმა ლევანმა ბზანა, ტემპერატურის დამწევა, სიმპტომატური მკურნალობა. სასურველია, რასაკურველია უფრო წოლითი რეჟიმი, დამზოგავი კვება. და რავადიც არის ეს დაავადება? 2-3 კვირაში თვითონ თავდება. 2-3 კვირა უნდა იყოს მორიდებით სხვა ადამიანებთან, ეგ გადამდება ძალიან კონტაგიოზური ვირუსია. ანუ ძალიან გადამდები ვირუსი. ძალას ადამდე ყოფნის, რავადაზე ყოფნის, გადამდები რო იყოს. გადამდები 2-3 კვირის მერე უკვე აღარ არის. 2-3 კვირი გადამდებია? კი. თავდაცვის პროფილაქტიკური საშუალება არის ჯანსაღი ცხოვრების წესი. თუმცა კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, რომ გარკვეულ პროცენტში არის რეაქტივაციის საშიშროება, საფრთხე. გამოდიან თამარ, სიცხე მივხვდი, ყელს რაღაცნაირად აიმამებ და აი გადიდებულ ლიმფურ ჯირკვლებს რითი შველით ხოლმე? საქმეც მაგაშია, რომ ვერაფრით ვერ შველით, უნდა დღეს მყავდა პაციენტი, ახალგაზრდა გოგონა, რომელიც ჰემატოლოგის კონსულტაციის შემდეგ მიტანილი იქნა ეჭვი წარსულში მონონუკლეოზის ეპიზოდზე.
და ეს იყო დაახლოებით 6 თვის წინ. წარმოიდგინეთ, ფაზა როგორ გაიწელა და დღესაც ლიმფური ჯირკვლები აქვს მტკივნეული კისრის გარეთა ზედაპირზე ლოკალიზაციით. Generalizable lymphadenopathia. Ვამბობ იმას, რომ ასეთი პაციენტი უნდა იყოს ექიმის დაკვირვების ქვეშ, რომ არ გამოეპაროს ონკოპროლიფერაციული დაავადება, ანუ დაავადება, რომელიც ონკოლოგიური გენეზისა. და ჩვენ არ ვიცით, გამწვავდა მონონუკლეოზის გამო? ეს დაიწყო მონონუკლეოზისმა, ეპსტეინ-ბარის ვირუსმა აღმოჩნდა, ეს ვირუსი აღმოჩნდა გამშვები მექანიზმი. ეხლა ვეღარ გავიგე, თავიდან ვიფიქრე, რომ ჯობია ბავშვობაში გადაიტანოს ამ ადამიანმა, იმიტომ რომ მარტივად არის, უფრო ბავშვის რაღაცნა ნაირად იღებს და ასეა თუ ისია რეაქტივაცია თუ არ იქნება. მაგრამ ასეთი მოზარდი, მერე მოზრდილი მოზრდილობაში თუ რაღაცა სერიოზული დაავადება, რომელიც დაკავშირებულია სისხლბადი ორგანოების დაავადებასთან, მაშინ უნდა მოიძებნება წარსულში მონონუკლეოზის ეპიზოდი და აღმოჩნდება, რომ მას აქვს ანტისხეულების არასაკმარისი პასუხი და ამ დაავადების გამშვებ მექანიზმად, მაგალითად, მასკლეროზირებელი დაავადებები ცენტრალური ნერვული სისტემის, ისეთი როგორიც არის გაფანტული სკლეროზი. დიახ. ითვლება, რომ ეპშტეინ-ბარის ვირუსი არის მისი ერთ-ერთი გამშვები მექანიზმი, მაპროვოცირებელი. ძალიან ცივი დაავადება. არის დუნკანის დაავადება, რომელიც თუ მასკლეროზირებელი შორს ძალიან დიდი დროის მერე დაიწყებს გამოჩენას, ხო? დუნკანის დაავადება, ეს გენეტიკური დაავადება მამაკაცებში გარკვეული რასას ატარებს ამ გენს და წვავე ფაზაში შეიძლება გახანგრძლივდეს წვავე ფაზა და დამთავრდეს სიკვდილით ეს დაავადება. იბეთ. ანუ არც ეს ძალიან იშვიათია. არა, ეს არ არის მარტივი დაავადება, არ არის მარტივი ვირუსი, ჰერპეს ვირუსია. და ეს სახლში უნდა იმართოს თუ არაც თუ ისე მაინც არა, მსუბუქი ფორმები ამბულატორიულად იმართება, ასეთი პაციენტი უნდა იყოს წოლიარე, უნდა იყოს ჟანგბადით მდიდარ გარემოში, კარგი კვება, მოვლა და კონტაქტი არ უნდა კონდეს ხალხთან. კარგი განწყობა რაც თავარია. Ну, ეს თავის. და ისა პრევენციო რჩევებს თუ მოგცემთ? ვერანაირად, ვაქცინა არ არსებობს. სპეციფიური ანტივირუსული მკურნალობა სხვა ვირუსებს რაც ვიცით გააჩნია, ამ ვირუსს არ აქვს. ანუ მაინც 90% ისევ კი, მაგრამ უნდა ამ 90%-დან საბედნიეროდ ყველას არ ურთულდება. ყველას კი არა, ძალიან ცოტას. ძალიან ცოტას. ესე დავამთავროთ ქაბალონ თამართორე. რაღაცა ისე რომანტიულად დაიწყეს ჩვენმა ექიმებმა, თქვენ მე ცოტა ისე დრამატულად განავითარეთ, რომ შემეშინდა. ასე მაინც დავრჩებით ყურადღებით თავისთავად. მაგრამ ცოტა მშვიდად მაინც. ნუ ვაქცინაცია ჯერჯერობით არ არსებობს. პროფილაქტიკა არის აი ეს. განათლება, პირადი ჰიგიენა. ძალიან კარგი. ხო და ჩვენც ვეცადეთ რომ უფრო მეტი განათლება მიგვიყო ამ კუთხით, რა შეიძლება როგორ შეიძლება ასე ვთქვათ განვითარდეს მონონუკლეოზი, როგორი გამოხატულება ქონდეს მას და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ შვიდათ იმართოს ეს პროცესი. მაინც გართულებებზეც ვისაუბრეთ რომ ესეც ვიცოდეთ და ვეცადეთ და ჩვენს ბაყურებელს მიგაწოდეთ მაქსიმალურად ის ინფორმაცია რაც შეიძლება დასჭირდეს მონონუკლეოზის შესახებ. მადლობა ქალბატონო თამარ თქვენ. მადლობა.